ტურიზმი რჩება ადგილობრივი ეკონომიკის ძირითად ლოკომოტივად. ამის შესახებ აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ დღევანდელ სხდომაზე განაცხადა. თონიკე რიჟვაძის თქმით, მნიშვნელოვანია, რომ ახალი ტურისტული ინფრასტრუქტურა არამხოლოდ ბათუმში, არამედ ყველა მუნიციპალიტეტში იქმნება. რიჟვაძემ ავარიული სახლების პროგრამის შესახებაც ისაუბრა და აღნიშნა, რომ მთავრობის ერთ-ერთი პრიორიტეტი სწორედ ეს სახლები და მათში მცხოვრები მოსახლეობა. მთავრობის თავმჯდომარის განმარტებითვე 1 ოქტომბერს ბათუმს World Travel Awards 2023-ის მასპინძელი ქალაქის სტატუსი გადაეცემა. ტურიზმი ზოგადად რჩება ადგილობრივი ეკონომიკის ძირითად ლოკომოტივად და ჩვენი მთავარი ამოცანა წელს გახდათ, რომ სრულად აღდგენილიყო 2019 წლის დინამიკა და შეიძლება ითქვას დღეს არსებული მონაცემებით, რომ აჭარამ მთელი ეს ტურისტული სეზონი ჩაატარა წარმატებით, ჰქონდა უპრეცედენტო სეზონი და ორნიშნა ზრდა 2019 წელთან შედარებით, რაც აისახა როგორც სექტორის შემოსავლებზე, ასევე საბიუჯეტო შემოსავლებზე, რაც მოგცემს საშუალებას კიდევ უფრო მეტი ინფრასტრუქტურული პროექტი დავგეგმოთ მომავალი წლისთვის აჭარის ყველა მუნიციპალიტეტში.